აჭარაში ზაფხულის ტურისტული სეზონი ოფიციალურად ხვალ გაიხსნება. ორდღიან ფესტივალზე ღონისძიებებისთვის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო 250,000 ლარს ახარჯავს. მიმდინარე სეზონთან დაკავშირებით აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს პოზიტიური მოლოდინები აქვს. თავად ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ რეგიონში არაერთი გამოწვევა კვლავ რჩება, მათ შორის ინფრასტრუქტურის მიმართულებით. როგორ ემზადებიან ზღვისპირეთში ტურისტული სეზონისთვის, როგორია დატვირთულობა და რამდენად მზად არის აჭარა 2024 წლის ზაფხულისთვის? ანუკა ჯოხაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში კერძო სექტორის შეფასებებით. ანუკა, რას ამბობს ბიზნესი, შეიმჩნევა თუ არა უკვე აჭარაში ტურისტების მზარდი რაოდენობა? ნოცა, აჭარის მთავრობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ რეგიონში ტურისტების რაოდენობრივი ზრდა უკვე შეინიშნება. მათი შეფასებით ზაფხულის სეზონს აჭარა განახლებული ინფრასტრუქტურით ხვდება. ბიზნეს წარმომადგენლების ნაწილი ამბობს, რომ ინფრასტრუქტურულად რეგიონი მზადაა, თუმცა სასტუმრო ბიზნესის ნაწილი მაინც აცხადებს, რომ სეზონის გახსნამდე სამუშაოების დასრულება მაინც ვერ მოხერხდა და პროცესები, როგორც ყოველ წელს, მაინც მიმდინარე რეჟიმშია. მათი შეფასებით ამ მიმართულებით მთავრობა თადარიგს არც ერთ წელს არ იჭერს. შესაბამისად, მაგალითად ბათუმში სეზონი კი ხვალ იხსნება, მაგრამ საპლაჟო ინფრასტრუქტურა მაინც რეაბილიტაციის პროცესშია. საპლაჟო ინფრასტრუქტურაც ჩემ მზად არ არის. ახალი ბულვარის ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს ფაქტიურად, რაღაც ნაპირი გამაგრებითი სამუშაოები გადაწყვილია იქაურობა. ასევე ძველ ბულვარის ტერიტორიაზეც ობიექტების რაღაც რაოდენობა ჯერ კიდევ არ არის მზად და ისინი რაღაც ალბათ უახლოეს მომავალში გაიხსნება. ეს ფაქტიურად ყოველ წელს ჩვენ ერთ-ერთი წელზე ტრიალებთ და ერთ-ერთი პრობლემა გვაქვს, რაც სიატივა უნდა გამოიჩინო, რომ ცოტა ადრე მომზადდეს ეს ყველაფერი და ივნისში და ივლისში რაღაც სამშენებლო სამუშაოების და ელექტრო ხერხის და ჩაფუჩის ხმა არის კონტეს პლეერზე. სამუშაოები რა თქმა უნდა მიმდინარეობს, თუმცა ისეთი სამუშაოები არაა დღესდღეობით, რომ აი მან თქვა შეაფერხოს ტურისტის შემოსვლა. იყო პერიოდები ადრე, რომ აი შუაგულ ზაფხულში რომ იწყებდნენ ცენტრალურ გზების გადაათხრას და რაღაცა, მაგრამ ამ შემთხვევაში პირიქით ერთი ძალიან კარგი სკვერი გაგეთა. ასე რომ მაგ მიმართულებით ვერ ვიტყვი რამე ცუდი მდგომარეობა პირიქით. ჩეხება ტურისტების ნაკადებს აჭარის მთავრობისა და ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენლები დადებით დინამიკაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ 2024 წელი ამმართულებით ზარდი რიცხვებით დაიწყო, თუმცა საპერისპიროს ამბობენ ბიზნესის წარმომადგენლები. მათი შეფასებით სასტუმროებში დატვირთულობის მაჩვენებელი ჯერ ისევ დაბალია. მოთხოვნა ძირითადად ადგილობრივი დამსვენებლების გამოდის, ევროპელმა ტურისტებმა კი სხვადასხვა მიზეზის გამო ჯავშნები გააუქმეს. რეგიონში ძირითადად პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ჩამოსული ვიზიტორები არიან, თუმცა ისინი მცირე რაოდენობით. საკმაოდ მძიმე სიტუაცია, იმიტომ რომ ამ დროს გასულწლებში ჩათვალე ჯგუფი ჯგუფზე შემოდიოდა და ადგილი არ ჰქონდა და დღეისათვის აი იანვარ-თებერვალში უმუშოებ ჩათვალე სიტუაცია. უცხოელი ტურისტი ჩათვალე არ არის, შემოსვლელები კიდევ არიან, აი მიმლებით მოსული პიროვნებები და საკმაოდ ბევრმა ჯგუფებმა, რომლებიც ჰქონდა ბრონები, გააუქმა განსაკუთრებით ევროპიდან და განსაკუთრებით პოლონეთიდან. ასახელებენ უცხოელები კიდევ მიზეს, რომ გააძვირდა თვითმფრინავის მომსახურება, ასე რომ დიდი სასეკეთო მოლოდინები სამწუხაროდ ვერ გვა. ძირითადად ახლა ქუჩაში შესამჩნევი არ არის დიდი ჯგუფები, მაგრამ ასე თუ ისე ჩამოსული ადამიანები შეიმჩნევა, თუმცა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ყოფილი საბჭოთა კავშირის ჯერჯერობით, აი 99% არის ეს კონტინგენტი, თუმცა ესენიც არ არის იმ რაოდენობით, რომელიც სასურველი იქნებოდა ამ პერიოდისთვის. იმაზე საუბარი, რასაც ხშირად ამბობენ, რომ 10%-იანი, 15%-იანი ზრდა გვაქვს, ეს ჩემი აზრით აბსოლუტურად შორს არის რეალობიდან. ბიზნეს წარმომადგენლები მიმდინარე სეზონზე დიდ მოლოდინებს ვერ ამყარებენ, თუმცა გასულ კვირას ბათუმის მერმა ჩვენთან განაცხადა, რომ ამ მიმართულებით მოლოდინები დიდია. არჩილ ჩიქოვანი ამბობს, რომ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით აჭარაში ტურისტების რაოდენობა 10%-ზე მეტად გაიზარდა. მომდევნო წლისთვის კი აჭარა 6 მილიონზე მეტი ტურისტის მიღებას ელის, საიდანაც 80%-ზე მეტი ბათუმის ვიზიტორი იქნება. აჭარაში ტურისტული სეზონის გახსნის მიზნით ფესტივალი ხვალდაზე გარის ჩანიშნული. ფესტივალი ითვალისწინებს ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე საბავშვო სივრცეების, ფოტოზონების, საზაფხულო ინსტალაციების, სივრცითი დეკორაციების, კვებითი ზონების და ლაუნჯების მოწყობას, ასევე თეატრალური მსვლელობებისა და საზაფხულო განწყობის შემქმნელ სხვადასხვა აქტივობის ორგანიზებას. ჩვენ დღეს განმავლობაში თქვენ შევეცდებით მოვისმინოთ შეფასებები სხვა სასტუმროების მხრიდანაც არსებულ დატვირთულობასთან დაკავშირებით და უფრო მეტ დეტალს ჩვენი მაყურებელი შემდეგ გამოშვებებში მოისმეს. მადლობა ანუკა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელმაც აჭარის ზაფხულის ტურისტული სეზონის მოლოდინები გაგვაცნო.